ქალაქ ჩიზბრინში, როდესაც ყველა მოქალაქე სახლშია, მხოლოდ მაშინ გამოდიან ისინი გარეთ უსაფრთხოდ. ბოქსტროლები მონსტრები არიან. მითი, რომელიც ყველამ იცოდა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბოქსტროლების ჯადოსნურ სამყაროში, სადაც ერთი იღბლიანი ბიჭი ბედნიერად ცხოვრობს თავის უცნაურ ოჯახთან ერთად. ისინი ნაგვის წიაღიდან წარმოუდგენელ ნივთებს ქმნიან. ისინი აქამდე არასოდეს უნახავთ ადამიანებს. ვინ არის აქ? მაგრამ ეს დროც დადგა. ყველა ბოქსტროლი უნდა განადგურდეს. წავედით! შენ ვინ ხარ? მე ბოქსტროლი ვარ. აბა მაჩვენე როგორ ძვრები ყუთში. გთხოვ, დაგვეხმარე. მაშინ პირველ რიგში, როგორც ჩვეულებრივი ბიჭი, ისე უნდა გამოიყურებოდე. კარგია. არა უშავს. არ ვარგა. არ ვარგა. ადამიანს როცა შეხვდები, თვალებში უნდა შეხედო, ხელი ჩამოართვა და გემრიელად მიესალმო. რას აკეთებ? ბოქსტროლებო, გამოდით! ჩვენ აღარ დავიმალებით. ხომ ასეა? ასეა. 2 ოქტომბრიდან მე გავანადგურებ ყველა ბოქსტროლს ამ ქალაქში. მომყევით! ჩვენ მაგრად უნდა დავდგეთ და არ უნდა გვეშინოდეს ადამიანების. საქართველოს კინოთეატრებში. მომყევით! სასიამოვნოა თქვენი გაცნობა, სასიამოვნოა თქვენი გაცნობაც. არა! ასეთი რამე ჯერ არ მინახავს. მონსტრების ოჯახი. გაიხადეთ ყუთები. სამთეში.